ფესტივალი 2006 წელს დაარსდა, წელს უკვე 10 წლის იუბილეა. რა თქმა უნდა, განვითარება ფესტივალის ყოველწლიურად ფესტივალი ვითარდება. პირველი წლები ცხადია, საკმაოდ რთული პერიოდი იყო იმ გაგებით, რომ ახლდაარსებული იყო, არც იმდენი ფინანსური მხარდამჭერა იყო პირველ ეტაპზე, მაგრამ შემდგომში უკვე თვითონ ფესტივალის ვითარდება, მხარდამჭერთა წლიც იზრდება. ცხადია, ჯერ კიდევ შორსაა იმ ასე ვთქვათ პოზიციებიდან, რომ საუბარი იყოს ვთქვათ ისეთივე მასშტაბებზე, როგორც დავუშვათ ევროპულ ფესტივალების შემთხვევაში არსებობს, თუმცა ბათუმს ძალიან კარგი პოტენციალი გააჩნია ამ კუთხით. ჩვენ 10 წლის განმავლობაში უკვე საკმაოდ გამოცდილება დავაგროვეთ, საკმაოდ ასე ვთქვათ კონტაქტებიც არსებობს, ხარდაჭერთა წრე და ასე შემდეგ, რაც გვაძლევს იმის საფუძველს, რომ შემდგომი განვითარება, რა თქმა უნდა, ფესტივალს გაგრძელდება და თუ გაიზრდება ასევე, რა თქმა უნდა, მხარდამჭერთა რიცხვის და მხარდაჭერა, ბათუმის ფესტივალს აქვს ძალიან კარგი შანსი, რომ თუნდაც შავი ზღვის რეგიონში ჩამოყალიბდეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან საერთაშორისო კულტურულ მოვლენად, შეხვედრების ასე ვთქვათ ფორუმად კინომოყვარულებს შორის და კინოპროფესიონალებს შორის. რაც შეეხება წლევანდელ ფესტივალს, წელს საიუბილეო ფესტივალზე ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ საინტერესო პროგრამა, სტუმრები ყოლოდა და პრინციპში ვფიქრობთ, რომ ეს მოვახერხეთ. რაც შეეხება პროგრამას, წარმოდგენილი არის დაახლოებით 30-მდე ქვეყნის ნამუშევარი საკონკურსო და არასაკონკურსო სექციებში, 40-მდე სრულმეტრაჟიანი, 40-მდე მოკლემეტრაჟიანი ფილმი. რაც შეეხება სტუმრებს, საკმაოდ საინტერესო სტუმრები ეყოლება ბათუმს წელს, როგორიც არის მაგალითად ოთარ იოსელიანი, ლანა ღოღობერიძე, ასევე ნიკი კარიმი, ცნობილი ირანელი მსახიობი, ზელიმერ ზილნიკი, ცნობილი დოკუმენტალისტი სერბეთიდან და ასევე განსაკუთრებული სტუმარი ნასტასია კიმსი. I was walking the first day and I saw a lot of sculptures and art. You have colors, especially at night. It's a beautiful sort of dream, hopeful feeling. And then I had an amazing experience yesterday with the dolphins. I don't like to travel alone, and this time I had to. So it was a trip that wasn't so easy. Before I came, they said, "Do you want to swim with the dolphins?" So I was like, I said, "Yeah." აი ესე ვცხოვრობთ რა. ჩვენ ვიცით ვინ არის მატყუარა, ჩვენ ვიცით ვინ არის თიხლა, ჩვენ ვიცით ვინ არის ვინ. ყველაფერი ვიცით. და ვართ რა ჩვენთვის. აი რაზე როცა ვამბობთ ჩვენ, რაზე ვიღებთ ჩვენ ფილმებს, ამაზე ვიღებთ ფილმებს. ამაზე ვიღებთ, რომ არსებობს ეს საოცარი ფენომენი, როგორც არის ცხოვრება. რომელიც არის გატენილი სიმართლით და ამავე დროს ტყუილით. ამაზე ვიღებთ ფილმებს. და გვიხარია, რომ ვინც გამგებია დარბაზში და ვისაც ესმის, აიგო. და ძალიან მიხარია ხოლმე იმის აქვია საზეღარ ტიპის დასჯა, რომ ჩავარდეს იმაში აქვია ორმოში და გამოტრიალდეს და უსვათ ნახოს, რომ თურმე ბეკეკა არსებობს და თურმე ჯოხა არსებობს ამ ქვეყანაში. აბა მორჩეთ ახლა ამ ბაზარში და დავიწყოთ კინო. I'm very glad and happy and honored to be a member of the jury in Batumi Film Festival. I am the chief of the jury for short films. Also, I am a dean and professor at Sarajevo Film Academy, and for me it's very interesting to discover those short films which are mostly made by young filmmakers from all around the world, and to see their feelings and also the way how they adapted themselves to the new technologies and telling the story in a new way. So there are a lot of very interesting films which are trying to find the new aesthetics which is linked with the new technologies. We in documentary film section we have to give one prize and one special mention. So definitely the most vote got actually a very simple
and one can say a modest film, but it's interesting because it is opening a window in one part of society, actually of your country, of Georgia, which is not so well known. So we gave the most vote to Double Aliens. That is this film which is filmed in the southern of Georgia. And the special mention, again upon the voting, went to the Cartel Land. They are really with a lot of talent, energy, and I would say a brave approach. They actually have exposed some of, I would say, hidden sides of today's social conflict. Документальное кино больше всего это наблюдение, это свои выводы, это возможность дать зрителю сделать свои выводы. И ваши отборщики, мне кажется, очень хорошо поработали, и нам было просто очень приятно увидеть многие фильмы. დღეს, როდესაც ძალიან გართულ და კარგი პროგრამის გაკეთება ნებისმიერი ფესტივალისთვის, იმიტომ რომ რაღაცნაირი კრიზისია, ვფიქრობ ამ ხრივ კინოში. ბათუმის კინოფესტივალმა მოახერხა, რომ საკმაოდ საინტერესო სელექცია გაეკეთებინა, როდესაც ჟიურის აქვს საშუალება რომ იმსჯელოს რამდენიმე ფილმზე ერთდროულად საკონკურსო პროგრამიდან, ეს არის ვფიქრობ უკვე დიდი ფუფუნება და ჩვენ მქონდა ეს ფუფუნება. გარკვეულწილად აზრები იყო სხვადასხვა, რაც თავისთავად ასევე სასიამოვნოა, ნიშნავს იმას, რომ იყო ფილმები, რომლებზეც შეიძლებოდა მსჯელობა. For Best Actor, we chose the actor from the film Itsy Bitsy, which is a Danish film. Very interesting performance. It's a difficult performance because it takes place over a long period of time, and he goes through a lot of changes during this time, and the film takes place in a lot of locations. It's a very interesting film, very enjoyable film, and I think it will do well at the box office as well. So that was our choice for Best Actor. For Best Actress, we chose 5 actresses, the young girls from the Turkish film Mustang, which is a terrific film. It's very enjoyable. It's already doing very well in a lot of countries, and I think it's going to be a big international success. It's about a group of 5 girls, young girls in Turkey, who in the north of Turkey, not so far from here, who are kind of held captive in their house because their uncle, who is in charge of them, is worried that they will meet young men, but they find their own ways to do this, even though they're locked in the house. And it's an important film because it's about female emancipation, and it's an important film in the context of what's happening today in the Muslim world and what's happening in Turkey, obviously. And then for the special jury prize, we also gave this to Mustang, really in recognition of the fact that this will be a very important film in the world. Already in France, it's taken like 500,000 admissions already. For Best Director, we chose the Lithuanian film. The director's name, I think, is Šarūnas Bartas, and who is also the main actor in the film. And it's a very mysterious, dark, in the end, dark film about a family who go outside the city to a house, and about the things that happen to them during that time. And it's about their relationships, it's about the search for happiness. And there's always the threat of violence in the background. Selection for the best film was Brother Dihan, which is a very, very interesting, not an easy film to watch, because it's about a very dark soul, a very dark human being. It's the story of
a Serbian war criminal who is hiding in the mountains, and it's about his relationship with a farmer that he's hiding with. But the film is told in a very almost mysterious way. You have to do your own thinking, and it was beautifully made film with some excellent performances. So in the end, this was the film we chose for best film. ყველაზე სასურველი იქნება თუ საქართველოს კინოს მცოდნე ხალხი, კრიტიკა, კინემატოგრაფისტები და არა მარტო კინემატოგრაფისტები თუ ნახავენ ამ ფილმს და მიიღებენ. ჩემთვის ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანია. В условиях просто всеобщего царствия массовой культуры, которая захлестывает все в нашей жизни, искусство, и является только продуктом для потребления зрителя широкого. Эта массовая культура, конечно, набирает все более и большие рубежи. Поэтому само существование маленьких фестивалей, которые мужественно противостоят большим, это замечательно, они работают на искусстве. ძალიან მომწონს, რაც უფრო პატარა ფესტივალი, რაც უფრო გარემო, უფრო და უფრო ისეთია მჭიდრო. გონია რომ ფესტივალს უფრო მეტი შანსი აქვს, რომ უფრო ეფექტური იყოს და ესეთი ნოყიერი. ამიტომ ეს გონია რომ ბათუმს აქვს ამის შანსი. არის კიდე კინოს განვითარებისთვის, გარდაუვალი რამ ფესტივალი. ახალის ნახვა, შენის ჩვენება, ახალი ტენდენციების შეგრძნება, ეს არის ის, რაც წინ წევს ამ პროცესს. და შენ გაქცევს რაღაცა საერთაშორისო ველში, რომლის გარეშე ხელოვნება წარმოუდგენელია, ჩაკეტილი თავის თავში რომ ეხარშებოდეს. საბოლოო ჯამში ვფიქრობ, ფესტივალმა რაღაცნაირად ღირსეულად წარმოაჩინა წელსაც თავის მეათე საიუბილეო გამოშვებაზე თავი. ფესტივალმა უნდა იარსებოს, რადგან ეს ფესტივალი გარკვეულწილად ქვეყანაში არის გარკვეული საპირწონე, ვთქვათ, გარკვეული ბალანსს აკეთებს კულტურული აქტივობების თვალსაზრისით, მაგალითად იმასთან, რომ მთელი აქტივობა სამწუხაროდ ისევ და ისევ თავმოყრილია დედაქალაქში და აი ასეთი რეგიონალური ღონისძიებები, რეგიონალური კულტურული აქტივობების ცენტრების გადატანა ეს მთლიანად ქვეყნის განვითარებისთვის, კულტურული განვითარებისთვის, კულტურული პოლიტიკისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგესალმებით ყველა ფესტივალი, ყველა მნიშვნელოვანი ფესტივალი გარდა ბერლინალესი არ ტარდება დედაქალაქში, ეს ძირითადად ან საკურორტო ქალაქებია, ან ზღვისპირა ქალაქები. მაინც ყველაზე უფრო გამორჩეულად უფრო ზღვისპირა ქალაქები ჭარბობს ძალიან მაღალი რანგის ფესტივალებში, იგივე კანი, იგივე ვენეცია, იგივე სან-სებასტიანი. ბათუმსაც აქვს ასეთი კარგი ფაქტურა საფესტივალოდ, ძალიან მოდერნიზირებულია და შესაბამისით ამ მხარდაჭერის და თანადგომის შემთხვევაში ბათუმის ფესტივალს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და საშუალება იმისა, რომ გახდეს ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული ცნობილი ფესტივალი მსოფლიოში.